9 აპრილის ტრაგედიიდან 36 და საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენიდან 34 წლის თავი გვიან ღამით დამოუკიდებლობის სკვერში აღნიშნეს რუსთავში. საქართველოს დროშის ფერებით განათდა და სიმბოლურად ცოცხალი ტიტებით მოერთო დამოუკიდებლობის სკვერში არსებული 9 აპრილის მემორიალი. მემორიალთან რუსთავის მერიის წარმომადგენლები, საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების წევრები და დეპუტატი ირაკლი შატაკიშვილი რუსთაველ სტუდენტებთან ერთად მივიდნენ. რუსთაველებმა 1989 წლის აპრილის მოვლენები გაიხსენეს და პატივი მიაგეს დაღუპულთა ხსოვნას. დღევანდელი დღე საქართველოს უახლეს ისტორიაში, საქართველოს თანამედროვე ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე უფრო გამორჩეულია თითოეულ ჩვენგანს, თითოეულ ქართველს ახსოვს 1989 წლის 9 აპრილი, რომელიც ჩაიწერა ერთ-ერთ ყველაზე ტრაგიკულ თარიღად და ამავდროულად 89 წლის 9 აპრილიდან ორ წელიწადში 9 აპრილს გამოცხადდა სწორედ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და ჩვენთვის ორმაგ ემოციას ატარებს და ტრადიციულად ამ დღეს 9 აპრილის მემორიალთან პატივი მივაგეთ ჩვენს გმირებს.